The Turkish representatives, colleagues, ladies and gentlemen. Admiral Georgia, new water law, which considers all modern approaches to disasters as linked to water. What is water? Of the Netherlands and the Turkish Town from here, commitment to make reverse years of development progress of the მნიშვნელოვანია, რომ ვიღებთ მონაწილეობას გაეროს წყლის რესურსების საერთაშორისო კონფერენციაში, რომელიც აჯამებს და აფასებს ბოლო კონფერენციიდან, რომელიც 1977 წელს გაიმართა, იმ შედეგებს და ასევე ცვლილებებს და გამოწვევებს. ბუნებრივია, ჩვენ გაუზიარეთ ის მიღწევები, რომელიც ამ მიმართულებით გაგვაჩნია და ბუნებრივია ის გეგმები, რომელიც უკვე ხედვა 2020-ის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის ინიციატივით უკვე მიმდინარეობს მათი განხორციელება. მიდაგვარად, რომ წყლის რესურსების ხელმისაწვდომობა მნიშვნელოვნად დაწინაურდება და 2025 წლის ბოლომდე ყველა ქალაქში ქვეყნება 24-საათიანი წყალმომარაგება, ხოლო 2030 წლის თვის უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით სტანდარტის შესაბამის წყალმომარაგება იქნება. ეს და მრავალი სხვა ის პრიორიტეტი, რომელიც ხედვის ფარგლებში გაგვაჩნია, სულ თანხმედრაში არის გაეროს ზღვადი განვითარების მიზნების მეექვსე მიზანთან კერძოდ და შესაბამისად უზრუნველყოფს როგორც საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულებების, ასევე ჩვენი ქვეყნის მისი მოსახლეობის პირდაპირ საჭიროებებისათვის განხორციელებულ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს და პროგრამებს. განვითარების დეკადა, რომ 2018-2028 წელს გულისხმობს, მის ფარგლებში იგულისხმება, ასე ვთქვათ, შუალედური ანგარიში ყველა ქვეყნისგან და საქართველოს დელეგაციამ, საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელმა აეროს წევრ პროგრამებს გააცნო ის მიღწევების შედეგები, რომელიც საქართველოს გააჩნია 2020 წლის ხელვის ფარგლებში და ასევე ის გამოწვევები, რომელიც ამ მიმართულებით ქვეყანას აქვს. ვიზიტის ფარგლებში ასევე იგეგმება ორმხრივი შეხვედრები